დღეს განათლების მინისტრმა პოსტი დატოვა. პოსტის დატოვების შემდგომ მან განაცხადა, რომ თანამდებობას საკუთარი პირადი სურვილი ტოვებს და იმედი აქვს, რომ ამ საკითხს პოლიტიკური სპეკულაციები არ მოყვება. არა და უკვე მოხვა. ამ ხელისუფლების პირობებში ეს უკვე მეხუთე განათლების მინისტრია, რომელიც პოსტს ტოვებს. ამ პირობებში რამდენად შესაძლებელია განათლების სისტემის რეფორმირება და გამოწვევების დაძლევა? რევაზ აფხაზავა შემოგვერთდება ეხლა Skype-ით და მასთან უფრო დეტალურად ვსაუბრობთ, თუ რატომ გადადგა მინისტრი და რა შედეგები შეიძლება ჰქონდეს განათლების მინისტრების ასეთ ცვლილებას ზოგადად განათლების სისტემაში. გამარჯობა, იმედია გესმით ჩვენ. გამარჯობა, მესმის კარგად, თქვენ თუ გესმით? მესმის, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დავიწყოთ პირდაპირ თემაზე საუბარი. კიდევ ერთი მინისტრი წავიდა და შევაჯამოთ მოკლედ მის საქმე, რომ რით დაგვამახსოვრა თავი განათლების მეხუთე მინისტრმა ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში. Ну, პირველ რიგში შეიძლება ითქვას, რომ ჯერ წარმატებები უსურვოთ ყოფილ მინისტრს და შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ კაპიტული გადაწყვეტილებები დაგვამახსოვრა თავი, ეს იყო გამოცდების დაუქმება, ეს იყო საპენსიო ასაკის მასწავლებლების საიან პროგრამის შემოღება, რომელიც ჯილდოს საშუალებით საკმაოდ დიდი რაოდენობის მასწავლებლები გავიდნენ, მასწავლებლები, რომლებიც ერთი მხრივ იყვნენ საპენსიო ასაკის და მეორე მხრივ მათ ან ვერ ჰქონდათ ჩაბარებული, ვერ ჰქონდათ დადასტურებული კომპეტენციის მინიმალური ზღვარი იმ საგანში, რომელსაც ისინი ასწავლიდნენ. აი ეს ადამიანები საკმაოდ მტკივნეულად გაუშვა, რაც ჩემი აზრით შეიძლება ძალიან პოზიტიურად შეფასდეს. რა თქმა უნდა, ეხა ასეთ მასშტაბურ გადაწყვეტილებებს და ასეთ მასშტაბურ პროექტებს რა თქმა უნდა თავის ხარვეზები აქვს, მაგრამ ქლიანობაში ჩემი აზრით ეს კონკრეტული საკითხი ჩვენი ქვეყნის განათლების პოლიტიკის ისტორიაში უპრეცედენტო იყო, იმიტომ რომ ასე ორგანიზებულად სისტემაში როტაციის და მასწავლებელთა კორპუსის გაჯანსაღების მიმართულებით გადადგმული ნაბიჯები სამწუხაროდ დაკამდე არ იყო გადადგმული და ძალიან კარგი იქნებოდა, რომ ეს რაღაცა გარკვეულ ლოგიკურ ეტაპამდე მისულიყო დასასრული წესით. ამას არ უნდა ქონდეს, ეს უნდა წესით უნდა საკმაოდ ესეთი უწყვეტი პროცესი უნდა იყოს, მაგრამ ნუ ძალიან კარგი იქნებოდა, რომ ამ მინისტრის პარლამენტში დასრულებულიყო ეს ციკლი და ერთი ციკლი და ნუ მერე შეფასებაც მომხდარიყო შესაბამისად და რაღაცა ახალი მინისტრის შემთხვევაში არ მოხდეს რაღაცა გარკვეული გადაბრალების პოლიტიკაზე გადასვლა და რაღაც ხარვეზების ერთმანეთზე დაბრალება, როგორც ახსოვს ჩვენ ძალიან ბევრი და ერთ სხვადასხვა მინისტრების გამო ახალი მინისტრები რო ბოდიშებს იხდნენ თუ რაღაცა არსებითად ცვლიდნენ პოლიტიკას, ესენს გვახსოვს და იმედია ნუ ეს არ იქნება. ნეგატიურ კონტექსტზე თქვათ ბარემ, რითი დაგვამახსოვრდა? ა ნეგატიური კონტექსტი ხა, რაც პატიაშვილთან დაკავშირებით იყო, ნუ რა თქმა უნდა გვახსოვს ჩვენ ეფექტის სკოლის დირექტორთან დაკავშირებული, ზედმიაკეზერიასთან დაკავშირებული საქმე, რომელიც ჩემი აზრით რა თქმა უნდა მინისტრის პასუხისგებლობის ნაწილიც იყო ეს, თუმცა ჩემი აზრით უფრო სისტემურ პრობლემაზე მიუთითებს. ზოგადად განათლების სფეროში ჩემი აზრით სხვა ორგანიზაციები და პოლიტიკური ძალები ნაკლებად უნდა ერეოდნენ და ჩემი აზრით ძალიანად უნდა დეპოლიტიზირება მოხდეს განათლების სისტემის, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ გაგვიჭირდება ამ სისტემაში რაღაცა რეალური ნაბიჯების გადადგმა და ამ სისტემის განვითარება თუ იქნებით აი ესეთ რეჟიმში და ძალიან კარგი იქნება თუ უფრო კომპლექსურად იქნება ეს საკითხი შესწავლილი და თვითონ იმ სისტემურ პრობლემაზე იქნება გამახვილებული. რა თქმა უნდა, როგორც მინისტრი, ყველა მინისტრი ასეთ შემთხვევაში გარკვეულ პასუხისმგებლობას იზიარებს, მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზს უნდა თქვა, რომ უფრო სისტემურ უფრო უარეს მართლაც უფრო სინამდვილეში. ბატონო, აქვე გკითხავ, თუ შეიძლება თქვენ წეღან საუბრობდით იმ რეფორმებზე, რომელიც მინისტრ ბატიაშვილის დროს დაიწყო და იმედი გვაქვს, რომ გაგრძელდება. ბატიაშვილი საუბრობდა გრძელვადიან პროექტებზე განათლების სისტემაში და მას ჰქონდა დიდი გეგმები. აი პარლამენტში გამოსვლის დროსაც ჩვენ მოვისმინეთ, რომ ის გეგმავდა რაღაცების გაკეთებას და ერთ-ერთი დეპუტატის კითხვაზე, აი რა განწყობით იყო ის დარჩებოდა თუ არა ამ თანამდებობაზე, რომ მოესწრო ამ რეფორმების განხორციელება, პასუხი
პასუხი იყო პრინციპში დადებითი, მაგრამ ხედავთ რომ ასე არ მოხდა. თქვენი შეფასებით რა გავლენა აქვს ზოგადად განათლების სისტემაზე მინისტრების ესეთ ცვალებადობას და მოულოდნელ ცვლილებებს? ჩემი აზრით, ანუ მე სამწუხაროდ უკვე აღარც მახსოვს, მე რამდენჯერმე ხდება ერთი და იგივე განცხადების გაკეთება მინისტრის წასვლის ან ახალი მინისტრის მოსვლის შემდეგ, უკვე თითქმის ერთი და იგივე ამბობ ყოველთვის და ეხლა ნამდვილად გავიმეორებ ჯერა ამისი, რომ ეს არის ჩემი აზრით ძალიან არასწორი და დამანგრეველი თვითონ სისტემისთვის, იმიტომ რომ თანმიმდევრული პოლიტიკის არარსებობის შემთხვევაში, თუ ჩვენ გვექნება თანმიმდევრული პოლიტიკა განათლების სისტემაში და მინისტრები გამოიცვლებიან იმის მიხედვით, რომ ესა თუ ის მინისტრი როგორ უკეთესად უარესად ახორციელებს ამა თუ იმ კი არა იმ ერთ ძირითად პოლიტიკას განათლების სისტემაში, რომელსაც მე შევაფასებთ და შევცვლით საჭიროების შემთხვევაში, ამ შემთხვევაში ნორმალური იქნებოდა, მაგრამ გამანგრეველი მაშინ არის ცვლილება მინისტრების, როდესაც მინისტრებზე არის დამოკიდებული განათლების პოლიტიკის ცვლილება. ყოველი ახალი მინისტრთან ერთად თვითონ ახალ განათლების სტრატეგიაზე საუბარი, ახალ მიდგომებზე, ახალ დამოკიდებულებებზე, ასეთი წევები ფაქტიურად ძალიან ნეგატიურად თავად განათლების სისტემაში მყოფი ადამიანებზეც ძალიან ნეგატიურად მოქმედებს. ახალი რეფორმების მიმღებლობა არის მე უკვე მინიმალური, იმიტომ რომ ადამიანები უბრალოდ ელოდებიან, როდის გამოიცვლება მინისტრი და როდის შეიცვლება ესა თუ ის მიდგომა ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით, და არანაირად მიმღებლობა მაღალი არ არის ახალი ცვლილებების და ასევე შეუძლებელი ხდება მაგალითად ამა თუ იმ პრობლემის გამომწვევი მიზეზების კაფეოთ იდენტიფიცირება, რომელი გადაწყვეტილების გამო იყო ესა თუ ის პრობლემა, ვინ როგორ მიიყვანა ეს ბოლომდე და ასე შემდეგ. და მე ამბობენ, რომ აი ჩემი გეგმა იყო კარგი, უბრალოდ მე სხვა ვეღარ განახორციელა და ასე შემდეგ. მოკლედ ის ჩემი აზრით მიუთითებს იმაზე რომ ეს არის არათანმიმდევრული პოლიტიკა და განათლებას რაღაცნაირად არასერიოზულად უყურებს ფენიქს საზოგადოებას, ხელისუფლებას, სხვათა შორის უკვე დამოკიდებელი გახდა საქართველო, მას მერე რაღაცა ჩემი აზრით ნამეტანი არასერიოზული დამოკიდებულების მაჩვენებელია. აი სწორედ პოლიტიკური მხარე მინდა რომ შეაფასოთ, იმიტომ რომ ყოფილმა მინისტრმა განცხადება გააკეთა დღეს, რომ პირადი ნებით მივდივარო და პოლიტიკური სპეკულაციები არ მინდა რომ მოხვესო, ხო? ჩვენ გაცილებით ტრაგიკული შემთხვევებიც გვინახავს, როცა განათლების მისაღებად მიდიოდა და განათლების მინისტრი, მაგრამ ზოგადად აი ახსენეთ განათლების, არა, ბოდიშს ვიხი, განათლების მიღება არც ერთ ასაკში და არც ერთ თანამდებობის მერე ძალიან ძალიან კომიკური იყო ის მდგომარეობა, რომ ეხლა მე რომ მინისტრი ვიყო და მე სადოქტორო პროგრამაზე სარგად ჩავაბარო და წავიდე, ეს ჩემი აზრით ქილიპისაგანი ნამდვილად არ უნდა იყოს. მაგრამ ამიზეზების ხო არავის არ წერდა. ჩემი აზრით შეიძლება გახდეს ბატონო რეალს, ჩვენ ეხლა ამ ეთერში შეიძლება ამაზე ვერ შევთანხმდეთ, მაგრამ ვიცით რომ ასეთი ამბებით იმართლებენ ხოლმე თავს, ანუ ვიღაცა იტყვის რომ ოჯახს უნდა მივხედო, ვიღაცა იტყვის რომ განათლების მისაღებად მივდივარო და ვიღაცა იტყვის რომ დუშეთში კარტოფილი უნდა მოვიყვანო, ანუ ამაზეა საუბარი. არასერიოზულ არასერიოზულ ამის მოყვანა ცოტა არასერიოზულია ჩემი აზრით, მაგრამ როგორც ყოფილმა მინისტრმა თქვა, ის თავისი გადაწყვეტილებით ხაზგასმით თქვა რომ მისი გადაწყვეტილება იყო ეს. მე არ ვიცი ეს მინისტრს უნდა ვკითხოთ, რატომ იყო ყოფილმა მინისტრმა უნდა ვკითხოთ. აი ზუსტად ეს მინდა ვკითხოთ, რატო ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პოსტია თქვენ თანაც ახსენეთ, რომ არასერიოზული დამოკიდებულება იგრძნობა ამ განათლების სისტემის მიმართ ზოგადად ხელისუფლებების მხრიდან საქართველოში. რატომ არ თვლიან ვალდებულად მინისტრები, მათ შორის განგვიმარტონ ან როგორ მოხვდნენ ამ პოსტზე, ან რა გააკეთეს ამ პოსტზე ყოფნის დროს, და ან რომიდიან, რატომ მიდიან და სად მიდიან? ხო, ნუ ეს ანგარიშ ვალდებულების ამბავი ძალიან მართლა მნიშვნელოვანია, ძალიან კარგი იქნებოდა რომ განმარტონ რა ხდება, როგორ ხდება და რატო არის თუნდაც ეხლა ასეთი დაბნეულობა სისტემაში, და თუ ადამიანი მიდის, რატო ვერ ამენეჯმენტებს თავრობა იმას, რომ საზოგადოებისთვის რაღაცა 1 და 2 დღეს ხო არა აქვს არა გადამწყვეტი მნიშვნელობა, თუ მიდიხარ ამ პოსტიდან წინასწარ ალბათ ატყობინებ პრემიერ-მინისტრს, რაღაცა შემცვლელიც უნდა არსებობდეს და ეს რაღაცა
ეხა გაუთავებელი მარჩიელობა მიდის სისტემაში და Facebook-ზე და აპრეს იქნება თუ ის იქნება. აი ეს ხრიანობაში ძალიან მართლა არასერი და ეს პირველი შემთხვევა ხო არ არის ეს, ხა ეს ახსოვს ჩვენ რა ვიცით. ძალიან დიდი ხანია ეს ამბავი და მოაგრძელ ეს მართლა და არ იყოს უხერხულობა ქმნის. არის თუ არა რაღაც ეს ერთგვარი რეპუტაციის გაფრთხილება უკვე ყოფილი მინისტრების, აი სხვა რა მიზეზი შეიძლება არსებობდეს არ თქმის, იმიტომ რომ დღეს ერთ-ერთ დეპუტატს უსმენდით პირდაპირ ეთერში არხზე და ამბობდა, განმარტავდა, რომ ყველა გადაყენება არის წინასწარ გუნდში შეთანხმებული და მათ ამის შესახებ ინფორმაცია აქვთ. თუ გუნდი თანხმდება, რომ პირადი სურვილით იქნება თუ გუნდის გადაწყვეტილებით აღარ იყოს ამ თანამდებობაზე ადამიანი, რატომ არი ხოლმე პრობლემა ამის ხმამაღლა თქმა? ანუ რას უფრთხილდებიან ისინი სინამდვილეში? აი ცით რა არის, მე ხა ამ რაღაცა პოლიტიკის თვითონ ამ მათი შიდა პოლიტიკის საკითხების ექსპერტი ნამდვილად არ ვარ, რომ ხა ეს შევაფასო, რომ ვინას ხდება ჩვენ პრემიერ-მინისტრები ისლებიან ამ ქვეყანაში ისე, რომ არავინ არაფერი, ერთი რაღაცა პრემიერ-მინისტრი, რომელიც რაღაცა თავისი სამომავლო გეგმების შესახებ ულაპარაკება ერთ დღეს და მეორე დღეს ამბობს, რომ წავედი მე იმიტომ რომ ასე გადავწყვიტე. ასე გადავწყვიტე, ნუ ხა ეს გასაგები არ ვიცი მე ვინ ყავთ ეს მრჩევლები და პოლიტექნოლოგები, რომ ვინც ვინემ ამას ეს ისტორია არ ვიცი, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში რა მოხდა და როგორ მოხდა, მართლა ჯობია რომ ალბათ მინისტრი, ყოფილი მინისტრი გააკეთებს ამ შესახებ განცხადებას, თუმცა ჩვენ რო გადავხედოთ მაგალითად ადამიანებს, რომლებიც წავიდნენ მინისტრის თანამდებობიდან, ეხა რა შობიან ან ვერ ყოფილი პრემიერ-მინისტრები დასაკეთებენ, ესეც მაინც და მაინც რაღაცა ის არ არის, რა ქვია, იმის მიმანიშნებელი, რომ რაღაცა უფრო დიდი მისიისთვის წავიდნენ ადამიანები, რა ვიცი, ხა არ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ნამდვილად რთულია ამის თქმა, მე მართლა არ ვიცი და ერთი კომენტარი იყო გაკეთებული, რაც თქვენ მოისმინეთ, რომ ეს პოლიტიკური ინსინუაციების თუ რაღაცა განხილვის საგანი არ უნდა იყოს და ბატონო, მაგრამ ვიცით რა, ბევრ ამის გაიცემა პასუხი, როდესაც ახალი მინისტრის ვინაობა გახდება ცნობილი და ასევე გაიცემა პასუხი იმას, რომ თუ არსებული პოლიტიკა და კურსი არ შეიცვალა, თუ მაგალითად წინა პრემიერი და ყოფილი მინისტრი აქტიურად საუბრობდნენ განათლებაში დაფინანსების ზრდაზე, აქტიურად საუბრობდნენ მაგალითად მასშტაბებლების ხელფასების მატებაზე აქტიურად და ნაბიჯების აკადემიური იქნა ამ მიმართულებით, თუმცა ის რიტორიკა, რომელიც მაგალითად წინა პრემიერ-მინისტრს ჰქონდა განათლების მნიშვნელობასთან დაკავშირებით, დაიკარგა. სანაცვლოდ ეხა ისეთი მასშტაბით ეს რიტორიკა აღარ მოძრავს. ბევრი ერთ-ერთი თემა განათლების სისტემაზე საუბრისას ახლა ბევრი იდეა გაჩნდა, ვინ შეიძლება გახდეს დაიკავოს ეს პოსტი, მათ შორის მაიამი მინოშვილის სახელმაც გაიჟერა, თუმცა თავად უარყო ხალხმა მაიამ. იგრძნობათ, ვინც არ უნდა იყოს მინისტრი, ხო? ჩვენ ყოველთვის საუბრობთ, რომ ყველა პრობლემის სათავე, რაც ამ ქვეყანას სჭირს, არის მათ შორის განათლება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი. აი, იგრძნობათ თუ არა რაიმე სისტემურობა, განგრძობითობა, რომ აი ახალი მინისტრი რომ მოვა, თქვენ იმედი დაიტოვეთ, რომ ბატიაშვილის დაწყებულ რაღაც რეფორმებს გააგრძელებსო. აი, თუ არსებობს ამისი შეგრძნება, რომ რაღაცა სისტემურად ნაბიჯ-ნაბიჯ ვითარდება განათლების სისტემა ჩვენს ქვეყანაში. არა, არა, აქამდე მე მაგის შეგრძნება ნამდვილად არ ქონია, და ყოველი ახალი მინისტრი ახალი ინიციატივით მოდის და ჩვენ ვიცავს მათთან ურთიერთობა, ეს პოლიტიკის ცვლილებას ვადევნებ თვალყურს, მინისტრები ახალ სტრატეგიის პრეზენტა ბევრი გვინახავს, მინისტრი რომელმაც სტრატეგიის პრეზენტაცია და ხედვის პრეზენტაციები გააკეთა და მეორე დღეს ახალი მინისტრი მოვიდა ახალი სტრატეგიით, ახალი დამოკიდებულებით, მთლიანად შემოატრიალა. მაგალითად ვინახავს ისიც, რომ მასშტაბებლების პოლიტიკა რამდენიმეჯერ შეტრიალებულა, შემოტრიალებულა და ეს მასშტაბებლების ახლა უკვე გაუგებრობაში არიან, რა იქნება და როგორ იქნება, აღარ ჯერათ უკვე არაფრის, რომ ეჭვი, რომ აი ესე ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს გავაკეთოთ, უკვე აგრესია უჩნდებათ, უკვე იმიტომ, რომ მე რამდენად ვეუბნებით ამას და უკვე რაღაც რწმენა არის აი ამ ცვლილებებით და აღარც რაღაცნაირი ისა რა ქვია მიმრევლობა რა და ეს ჩემი აზრით არ არის სწორი, ამიტომ ჩვენ სულ ამაზე არის საუბარი და ჩვენ რაღაც ერთხელ და სამუდამოდ უნდა ეს მნიშვნელოვანი, იმიტომ არის რომ საზოგადოება უნდა იყოს ჩართული ამაში აქტიურად და განათლების რეფორმის და განვითარების საკითხების მესაკუთრე უნდა იყოს საზოგადოება და საზოგადოების ინიციატივა უნდა იყოს და აქ სამოქალაქო სექტორის და სპეციალისტების და არა კონკრეტული ადამიანების.
წესით ეხა ამის გარანტი პარლამენტი უნდა იყოს, მაგრამ არც მოწვევის პარლამენტი მე არ მახსოვს რომ ამ საკითხების ესე დაკავებულიყო, ამიტომ მე ვფიქრობ რომ რაღაცა სისტემა შეიძლება შეიქმნას, რომ განათლების რეფორმის რაღაცა არ ვიცი მცველებს ყარ დაუძახებს, რაღაცა საბჭო უნდა შეიქმნას საზოგადოებრივი მაღალი ლეგიტიმაციის წარმომადგენლობით რაღაცა საბჭო, რომელიც ამ სარეფორმო საკითხებზე შეთანხმდება და მერე მინისტრების ცვლილებაზე აღარ იქნება დამოკიდებული, ვინ და როგორ და საით წაიყვანს ამ ქვეყანას. კაცო, ბოლოს და ბოლოს მართლაც ჩამოგვინგრევა ბოლოს ეს სისტემა თავზე და დავრჩებით ასე, ხო? ატომნავიყო სულ მოლოდინ იმის მოლოდინში, რომ ვიღაცა კარგი ბიძია მოვიდეს ან დეიდა განათლების მინისტრად, თუ კაი რაღაცები გააკეთოს და ხანს უდიმოდა, ხანს კარგი მონარქია, ხო არ არის? ო იმაზე ვიყო დამოკიდებული, როგორი მე ზაქი ჭამია გვეყოლება თუ აღმაშენებელი, ხო? ყოვნა რაღაცა ერთხელ და სამუდამოდ ეს რაღაცა სახელმწიფოებრიობა სახელმწიფოს თანამდებობა იყოს ამ სახელმწიფოში და რაღაცნაირად ინსტიტუტი უნდა იყოს ლოკალური, ხო, როგორც ამას ისე გავაკეთოთ ჩვენს და შევთანხმდეთ, რომ ეს განათლება მართლა მნიშვნელოვანია, ეს ჩვენი საზოგადოება ცოტა გამოცოცხლდეს და რაღაც ხმა ამოიღოს ამასთან დაკავშირებით. ეს ეხა ვიღაცები ჭორაობისაგანი გახდა ეს მინწავა და ვინ მოვა ხვალ უკვე აღარავის აღარ ემახსოვრება და შემდეგი წვლილებამდე ყველა დაიხურავს ხუც და ისწორებს იმ რაღაცა მიმდინარე რაღაცა შაიროებით რაღაცა ათასგვარი მეორე ხარისხოვანი საკითხებთან დაკავშირებით. მადლობა ბატარევას. რომ ფილმში რა, რომ კინოთეატრში რა ფილმი გადის და ვინ მოუყუროს და ვინ არა და ამასობაში სტრატეგიული მნიშვნელობის საკითხი, რომელიც ჩვენი ქვეყნის მომავალი პირდაპირ არის დამოკიდებული, ხება რაღაცა ესე ფაილში გამოკიდებული და რაღაცა მართლა საინტერესოა რატო ხდება ეს, ხო? ჩვენ ხო ხშირად ვინახავს, რომ მაგალითად არჩევნების წინ იცვლებიან მინისტრები. ო, აჩინა ხელისუფლების დროსაც მინახავს ჩვენ ეს იმის წინას და ეს საარჩევნო პროცესია პრინციპში და ეს შეცვლა რამდენად ეს საარჩევნო ბიუჯეტია. ეხეთავთ ამას და ეხა რომ არ ვიცი მე რატო ხდება მაშინ, რომ ნახოთ, ნახოთ ნამდვილად. ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, სხვათაშორის ფილმი ახსენე თქვენ და საინტერესო იქნებოდა თქვენი მოსაზრება ამ თემაზე, ერთმობა დღეს იდინა ყურუას საავტორო გადაცემა სათქმელი. საინტერესო იქნებოდა თქვენი მოსაზრება, თუმცა ჩვენი დრო ამოიწურა ამ გადაცემაში თქვენთვის და ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ. ჩემი მოსაზრება ხა ამასთან დაკავშირებით, თუ არავის საკითხი, ვირა ფილმს ნახავს. დიახ, უფრო ცელ ვერსიასაც სიამოვნებით მოვისმენით. ძალიან დიდი მადლობა, ველოდებით მინდით, რომელიც რაღაცით ალბათ გამოიჩენს თავს და იმედი გვაქვს, რომ პოზიტიური ცვლილებები იქნება. იმედი მაქვს, რომ გუნდი იგივე დარჩება და მინისტრიც ვინც მოვა, ეხლა მსოფლიო ბანკის პროექტი იწყება და ძალიან თანმიმდევრულად გაგრძელდება, მაგალითად მასშტაბლებლების პოლიტიკა და დაფინანსების გაზრდის პოლიტიკა და ასევე დეცენტრალიზაციის და დიფერენცირებული მიდგომის პოლიტიკასაც მიექცევა. აი, საზოგადოების აქტიურობაც ახსენეთ და ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოება იყოს აქტიურად ჩართული ამ ამბავში, რომ ის კურსი, რაც არის პოზიტიური შედეგების მომტანი, არ შეიცვალოს. მადლობა. მაყურებელს შევახსენოთ, რევა ზაფხაზავა განათლების ექსპერტი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელიც გვერთვებოდა თბილისიდან.